მეგობრებზე მზრუნველი ადამიანები სოციალურ ქსელში ყოველდღიურად ავრცელებენ ინფორმაციას ცხოველების მიმართ არასათანადო და სასტიკი მოპყრობის შესახებ. ასეთ პოსტებს, როგორც წესი, საზოგადოების დიდი პროტესტი მოჰყვება ხოლმე. თუმცა პროტესტი რჩება სოციალურ ქსელში. მიუსაფარი ცხოველებისთვის კი რეალობა არ იცვლება. ისინი ყოველდღიურად უფრო მეტი სისასტიკის მსხვერპლნი ხდებიან. დიდი პროტესტი მოხდა ფეისბუქზე ჰასკის ისტორიასაც, რომელიც თვითმხილველების ცნობით პიტბულმა დაგლიჯა. ჰასკის ვახო ჰქვია და მისი მიმკედლებელი ნინო გურგენიძე გვიყვება, რომ უწყინარი ძაღლი პიტბულის ჯიშის ძაღლს განზრახ დააკბენინეს. ჰასკი დაზიანდა და მის ჭრილობებს დღემდე მკურნალობენ. ეს არის სულიად უწყინარი ბავშვები, ეთამაშებიან, ძალიან უყვართ. და მე ვფიქრობ, იმან გადაარჩინა, რომ ძლიერი არის. მთელი ღამე ვეძებდი 2 საათამდე. ვახუნყულა მშვენივრად არის ამ ეტაპზე. ვახუნყულა როგორ ახალ ბიჭო? ორი ღამე არ მეძინა შირო ვერ აღნახე. იმ დღეს მე შევესწარი, ერთი ამბავი იყო, იმ გოგონკი გადაიყო. რო დავინახე ჩემ სიხარულს ასპარეგონ დამეძინა ის ღამე, რომ ისეთი ამავე ენაში ქონდა ჩავლებული იმას. ესე შეიძლება? ეს კი ჟუჟუნა, მეტისი ცუკა, ძალიან სევდიანი ისტორიით, რომელიც რამდენიმე თვეა ჩარგლის ქუჩაზე მარი ჭყონდიას მიეკეთლა. არ მოეწონა, რომ გასტერილებული იყო ძაღლი. თუნდაც შეიძლებოდა უბრალოდ საყურის მოძრობა, მაგრამ ძაღლს გაუსწორდა ძალიან სასტიკად ეგ ადამიანი. ყურები მოაჭრა ბრიტვით, როგორც ვიცი. გამოუშვა ძაღლი გარეთ. ერთი ყური ცალი ყურია ესე ეკიდა, რომ გადმოცემით ვიცი. ასეთი სისასტიკის ფაქტი ძალიან დიდი ხანია მგონი არ ყოფილა და ყველა გაოცებული იყურებოდა. ყველას ჰქონდა ის ფიქრები, რომ აი ეს ვინ გააკეთა, ის ადამიანი ნახე, ეს დაიჭირე, ეს გამოძიება დაიწყო. იმ ადამიანს ეძებენ, იმედია პოლიცია რა თქმა უნდა გაიგებს და გამოიძიებს ვინაობასაც ახალს გვარს და შესაბამისობებს მიიღებენ. არ ვთვლი, რომ ამ უბანში ამ ძაღლისთვის უსაფრთხო იქნება დარჩენა, რადგან კიდევ შეიძლება მსგავსი ფაქტი განმეორდეს. და სულ სხვანაირად დასრულდეს, შეიძლება ძაღლის სიკვდილითაც. ამიტომაც მინდა, რომ გავაჩუქო და ვიპოვო კარგი ოჯახი მისთვის. მარიამ რუსიშვილი ოთხფეხა მეგობრებზე დიდი ხანია ზრუნავს. მარიამმა მიუსაფრებისთვის 56 სახლი საკუთარი სახსრებით დაამზადებინა და საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა ადგილებზე განათავსა, რის გამოც დიდი ზეწოლის მსხვერპლი თავად გახდა. დიდ წინააღმდეგობას წავაწყდი, რომელსაც აი მართლა არ მოველოდი. დაიწყო სიტყვიერი გაფრთხილება, რომ ამეღო სახლები, მაგრამ რა თქმა უნდა, მეც ვახსნდი, რომ ეს არის არ არის მხოლოდ მათი ტერიტორია და როგორც მათ აქვთ გავლისუფლება და ცხოვრების, ისე აქვთ მიუსაფარებს. რო დაიწყეს მუქარები, უფრო აი მორალური და ფსიქოლოგიური მუქარები დაიწყეს, ზაღლებს რაღაცას დაუშავდნენ, შესაბამისად მეორე დილასვე ყველა სახლი ავიღეს. 56 სახლმა განთავსებული რაიონების მასშტაბითაც და ეხა კიდე 4 მაგ შეკვეთილი და იმათაც სავარაუდ რაიონებში გარბათავსებ. მიუხედავად დიდი წინააღმდეგობისა, მე არ დავნებდებია აუცილებლად გავაგზავნოთ ჩემს საქმიანობას, იმიტომ რომ მეკანონი არ მიკრძალავს ამ საქმეს პირიქით მიესალმება ჩემს კეთილწამოწყებას და კანონით ჩემს ხარესა სამართალდამცველებს და ფიქრობ ერთიად ყველაფერს შევძლებთ, რომ ამ მიუსაფარებს დავეხმაროთ და ყოფა შეუსუნფუგოთ, აი როგორც კი შეგვიძლია ისე. ყოველდღიური ბრძოლა გადარჩენისთვის არამხოლოდ მიუსაფარ ცხოველებს უწევთ, არამედ მათზე მზრუნველ ადამიანებსაც, რომლებიც ზეწოლის, შეურაცხყოფის და ზოგ შემთხვევაში ფიზიკური ანგარიშწორების მსხვერპლიც ხდებიან ცხოველებზე ზრუნვის გამო. ამ ძიმე სიტუაციიდან გამოსავალი მხოლოდ ქმედით კანონშია, რომელიც მოგვცემს საშუალებას და უფლებას დავიცვათ როგორც ჩვენი ოთხფეხა მეგობრები, ასევე მათი მიმკეთლებლები და მათზე მზრუნველი ადამიანები. გავუფრთხილდეთ ჩვენს ოთხფეხა მეგობრებს, რადგან ჩვენ, ადამიანები, ვალდებულები ვართ ვიზრუნოთ მათზე, ვინც მოვიშინაურეთ. ჩვენ თათების იმედი ვართ. ხო, დიდი მადლობა თათების იმედს. გაუფრთხილდეთ ჩვენს ოთხფეხა მეგობრებს, ფრთოსან მეგობრებსაც, მარე მაქვე ვიტყვი და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ისე უკეთესი იქნება ჩვენთვის, როგორც საზოგადოებისთვის.